გამოგზავნეთ თხრობას ორიგენეზე. მამამისის ლეონიდეს თავის მოკვეთის შემდეგ მისი ოჯახი უკიდურეს გაჭირვებაში ჩავარდა. მაშინ ერთმა მდიდარმა ქალმა შესთავაზა მის მეუღლეს, რომ იგი იკისრებდა ორიგენეზე ზრუნვას. დედა დათანხმდა. ეს ქალი კი გნოსტიკური სწავლებების მიმდევარი აღმოჩნდა და ერთხელაც, როცა ამ ქალთან შეფარებულმა ერთი გნოსტიკოსის შვილმა მოისურვა ორიგენეზე დასწრებოდა მათ ღვთისმსახურებას, ორიგენე მიატოვა თავისი მფარველის სახლი. მალე კი თავად გახსნა სასწავლებელი და ასე შეუდგა ოჯახისთვის საარსებო ლუკმის მოპოვებას. მისი გაკვეთილების მოსასმენად მოდიოდნენ ალექსანდრიის ცნობილი ადამიანები. მალე გაითქვა სახელი თავისი განსწავლულობით. ორიგენე თავადაც განაგრძობდა სწავლას. დადიოდა ალექსანდრიის ცნობილი ფილოსოფოსების ლექციებზე. ეცნობოდა ერეტიკოსთა სწავლების სისტემას. მიუხედავად გაჩაღებული სასტიკი დევნისა, ორიგენეს ბევრი მსმენელი ქრისტიანი ხდებოდა. მალე როგორც წინა სიუჟეტში გიამბეთ, წმინდა კლიმენტი, კათაკმეველთა სკოლის მმართველი, იძულებული გახდა გასცლოდა ალექსანდრიას. და სწორედ მაშინ შესთავაზა ალექსანდრიის ეპისკოპოსმა დიმიტრიმ ორიგენეს მისი ადგილი. ორიგენე მაშინ 19 წლის გახლდათ. იგი მთელგამნაებს ლოცვებსა და კითხვაში ატარებდა. დევნა კი სულ უფრო ძლიერდებოდა. ორიგენე მიდიოდა საპყრობილეებში შეპყრობილ ქრისტიანებთან და ყველას დასანახად აცილებდა მათ დასჯის ადგილამდე. ასე ცდილობდა თავად შეეპყროთ იგი. გაწოფებული ბრბომას ხშირად ქვებით ქოლავდა, ლანძღავდა და ემუქრებოდა. მაგრამ ღვთის განგებულებით ორიგენე ვერაფრით ახერხებდა საპყრობილეში მოხვედრას. ქალაქის მართველები მას იცავდნენ, რადგან იგი ამ დროისთვის უკვე ძალიან განთქმული იყო თავისი განსწავლულობით. ალექსანდრიაში კი ძალიან ფასობდა ცოდნა. ორიგენის ბევრი მოწაფე, რომელიც მან წარმართობისგან მოაქცია, შემდგომში მოწამეები გახდნენ. ასეთები იყვნენ პლუტარქე, სერენი, ირაკლიდი, ირონი და სხვები. ორიგენე კი ვერადა ვერ ხვდებოდა მათ შორის. არადა მტრები აჩრდილებივით სულთანს დევდნენ. ერთხელაც ორიგენე გამძინვარებულმა ბრბომ ძალით აიყვანა ეგვიპტური კერპის სერაფსისის კიბეებზე. შემოსაფურული სამოსით დაიძულა, ტაძარში შეკრებილი კერპთაყვანის მცემელთათვის პალმის რტოები დაერიგებინა. ორიგენე მართლაც იწყო რტოების დარიგება ოღონდ შემდეგი სიტყვებით: ამ რტოებით პატივი მიაგეთ კერპებს კი არა ქრისტეს. და თუმცა ალექსანდრიულმა სასწავლებელმა, რომელიც განთქმული იყო ჯერ კიდევ პანტენისა და კლიმეტის მართველობისას, ორიგენეს დროს კიდევ უფრო გაითქვა სახელი, იგი მაინც უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობდა. ყველა ფეხშიშველი ერთი სამოსის ამარა დადიოდა და საკვებსაც ძალიან მცირე სიღებდა. ამასობაში გარდაიცვალა იმპერატორი სეპტიმი სევერიუსი. დევნა შეწყდა. მისი ვაჟი კარაკალა, თუმცა რომაელ იმპერატორთა შორის დიდი სისასტიკით გამოირჩეოდა, ქრისტიანებს არ ზდევნიდა. ასევე იქცეოდნენ მისი შვილობილები, მაკრინუს გელიო გაბალი და ალექსანდრე სევერიუსი. ასეთ სიმშვიდეში იყო ცალკეული გამონაკლისების გარდა ქრისტიანული ეკლესია. კარაკალას შემდეგ ალექსანდრე სევერიუსიც კეთილგანწყობით ექცეოდა ქრისტიანებს. თმი იჩნევდა პატიოსან, კეთილ ადამიანებად. ვარაუდობენ, რომ დედამისი მამოია ქრისტიანი იყო. მასაც არ წამდა წარმართული ღმერთების. სასახლეში, მის სამლოცველოში მხოლოდ იმათი ძეგლები იდგა, რომელთა ცხოვრების წესიც მისთვის გამორჩეული იყო. ესენი იყვნენ აბრაამი, იესო ქრისტე და მომღერალი ორფეოსი. ალექსანდრე მკაცრად იცავდა ქრისტიანულ ოქროს კანონს. არ გაეკეთებინა სხვისთვის ის, რასაც თავად არ ისურვებდა. მისი ბრძანებით ეს სიტყვები გამოსახეს სასახლის კედელზეც და ყველა საზოგადოებრივ ადგილებშიც. ქრისტიანულ ეკლესიაში ასეთი წესი არსებობდა. ეპისკოპოსის არჩევისას სახალხო დასახელებდნენ მას და შემდეგ იქ დამსწრენი გამოთქვავდნენ მასზე თავიანთ შეხედულებებს. ეს წესი ისე მოეწონა ალექსანდრეს, რომ მოითხოვა ადამიანთა შეხედულებების გათვალისწინებით აერჩიათ გუბერნატორებისა და მოსამართლეებიც. ერთხელაც მასთან სამი კიტნოს მეპატრონე მიიტანა საჩივარი ქრისტიანებზე, რომ ისინი მის კუთვნილ ადგილას ატარებდნენ წირვალოცვას. მაშინ ალექსანდრემ ბრძანა ამ ადგილის ქრისტიანთათვის დაკანონება. ჯობია იქ ადამიანებმა ილოცონ, ვიდრე ღრეობაში გაატარონ დრო. ამ სიტყვებიდან შეიძლება დავასკვნოთ, რომ ალექსანდრე ქრისტიანებს უფლებას აძლევდა ღიად ეტარებინათ ღვთისმსახურება. სავარაუდოდ სწორედ მისი მეფობისას აიგო ამ სამეფოში ეკლესიური ტაძრები, რომლების დევნის გაგრძელების შემდეგ როგორც ჩანს დაწვეს. იგი წარმოშობით გოთი იყო, გამოირჩეოდა თავისი სისასტიკით. იგი მალე შეიძულეს და მოუწყვეს კიდე შეთქმულება. შეთქმულების მონაწილეებად ქრისტიანები გამოცხადდა. მას ძალიან ანრისხებდა ის, რომ ქრისტიანები გლოვობდნენ ალექსანდრეს გარდაცვალებას. ბრძანა მაქსიმიანე ამოეხოცათ ქრისტიანები. და მაშინ მოკლეს დაახლოებით 4000 ადამიანი. მათ შორის განსვენებული ალექსანდრეს ახლობლებიც მოხდნენ. ამ დროს მცირე აზიაში საშინელი მიწისძვრა მოხდა და ადრინდებურად იგი ქრისტიანებს დააბრალეს. ამის გამო კერპებთან შესაწირად სწორედ ქრისტიანები მიიყვანეს. ასე დაიწყო 235 წელს ქრისტიანთა მეექვსე დევნა. მაქსიმიანემ მხოლოდ 3 წელი იმეფა. ამდენად დევნა დიდხანს არ გაგრძელებულა.
მაქსიმიანეს მემკვიდრენი არ მტრობდნენ ქრისტიანებს, ასე რომ მაქსიმიანეს მეფობის წლების გამოკლებით ქრისტიანული ეკლესია ასე თუ ისე თითქმის მთელი 40 წლის მანძილზე ცხოვრობდა მშვიდად. ამ ხნის განმავლობაში ბევრმა წმინდა მამამ გამოიჩინა თავი, თავის ღვაწლით და ღვთისმსახურებაში დაუღალავი შრომით. Სწორედ ამ დროს ეწვია ორიგენე რომს, ალექსანდრიაში დაბრუნების შემდეგ კი კვლავ შეუდგა პედაგოგობას. მოწაფეთა სიმრავლემ და სხვადასხვა მეცნიერებების სწავლების სურვილმა ორიგენე აეძულა დამხმარედ წაეყვანა, რომელიც გაკვეთილების ჩატარებაში დაეხმარდებოდა. თავად კი ჩაუღრმავდებოდა გეომეტრიას, ასტრონომიას, ფიზიკას, გააცნობდა მსმენელებს ძველ პოეტსა და ფილოსოფოსთა ნაწერებს და ასე თანდათანობით მიიყვანდა მათ უმაღლეს ჭეშმარიტებამდე. დილიდან საღამომდე უამრავი მსმენელი იყიდა თავს გამოჩენილი პედაგოგის გარშემო. ორიგენეს სახელი ქვეყნის საზღვრებსაც გასცდა და შორეულ ქვეყნებამდეც მიაღწია. ერთხელ ორიგენეს მოსმენა არაბეთის მართველმაც მოინდომა. ორიგენე რასაკვირველია გაეშურა არაბეთისკენ, იმის იმედით, რომ იქაც მოაქცევდა ურწმუნოებს ქრისტიანობისკენ. იქიდან მობრუნებული ორიგენე კი იძულებული გახდა ალექსანდრიას კვლავ გასცლო და არეულობის გამო. ამ პერიოდში ესტუმრა იგი პალესტინას, საბერძნეთსა და პალესტინის კესარიას და ყველგან გამომარტავდა მსმენელებს წმინდა წერილს ეკლესიაში. ეპისკოპოსმა დიმიტრიმ დაუშვებლად მიიჩნია, რომ ერისკაც ცეკადაგა ეკლესიაში და მიუხედავად სხვა ეპისკოპოსების წინააღმდეგობისა იგი უკან გამოიწვია ალექსანდრიაში. ამ დროიდან მოყოლებული მას ცოტა არ იყოს ამ რეზით დაუწყეს ცქერა. ორიგენეს ცხოვრების ყველაზე მთავარი და საყვარელი საქმე გახლდათ წმინდა წერილის სწავლება. სწორედ ამ მიზნით შეისწავლა მან 30 წლისა ებრაული ენა და იწყო ყველა ცნობილი თარგმანის შეკრება და საგულდაგულოდ შესწავლა. იმ დროისთვის ჯერ კიდევ არ იყო ნაბეჭდი წიგნები. მეცნიერული შრომა მოითხოვდა დიდ თანხებს. ორიგენე კი უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობდა. მისი ღვაწლი ამ საქმეში უბრალოდ დაუჯერებელიც კი იყო. შვიდი ნოტარიუსი, ანუ გადამწერი, ძლივს ასწრებდა მისი კარნახის ჩაწერას და რამდენჯერმე გადათეთრებას. ეპისკოპოს დიმიტრის დევნამ კი ორიგენე კვლავ აიძულა გასცლოდა ალექსანდრიას. მან თავის სასწავლებელი, თავის მოწაფეს, ირაკლის დაუტოვა. თავად კი კესარიაში დასახლდა. ბევრი მოწაფე მიდიოდა მასთან. მათ შორის იყვნენ გრიგორი და აფინიდორა ნეოკესარიელი, პამფილი და სხვები, რომელთაც შემდგომში თავი გამოიჩინეს. მაგრამ ორიგენეს არ შეეძლო ბოლომდე კესარიაში დარჩენა. მაქსიმიანეს დევნამაც აიძულა იგი დროებით გასცლოდა კესარიას. მაგრამ კესარიაში ხანგრძლივად ყოფნისას თუ დევნილობისას მან საგულდაგულოდ შეაჯერა წმინდა წერილის ყველა ცნობილი თარგმანი ერთმანეთთან და გამოიკვლია. გამოცემა, რომელსაც ჰქვია ჰეგზაპლები, არის პირველი სახე კრიტიკული გამოცემის, ასე რომ ვთქვათ, ზეგის მეცნიერული კვლევით დაწერილი და შედგენილი წიგნი. ის ექვს ვეტად აყალიბებდა სხვადასხვა წიგნებს, ესე იგი ბიბლიის გამოცემებს, აი ვთქვათ თარგმანებებს, როგორც იყო ებრაული წიგნი თვითონ, ებრაულ ენაზე დაწერილი ბიბლია, შემდგომ იგივე ტექსტი, ებრაული ტექსტი ბერძნულ ენაზე, შემდგომ მის გვერდზეც ჰქონდა აკვილას თარგმანება, სვიმახოსის თარგმანება, თეოდოტიანის თარგმანება, სეპტუაგინტა, რომელიც 70-დანს თარგმანს ნიშნავს, და მას ექვს სვეტად აყალიბებდა, ალაგებდა და შედარების სახით არკვევდა მას თუ კი რამე იყო შეცდომა ან რაღაც ჩამოტება თუ ხომ არ იყო რომელიმე წიგში გაპარული, ან თქვა შეცდომით იყო ნათარგმნი რამე და ამას აი კრიტიკული სახით აყალიბებდა ამ წიგს და ასეთ სახით შეადგინა მან ეს ბიბლია. ზოგიერთ ადგილებში, როგორც ამბობენ მკვლევარები, ის 8 სვეტსაც კი აღწევდა. ის ლინგვისტი იყო, ან სპეციალურად ისწავლა ებრაული ენა იმისთვის, რომ ეს ასეთი სახით ემუშავა. ამ წიგნის მუშაობაზე 28 წელი დაშირდა მას, როგორც ცნობილი არის. და შემდგომში, როდესაც გამოიცა, ის ფაქტობრივად არ გადაწერილა, ეს მხოლოდ ერთი ეგზემპლიარი იყო და არაბების შემოსევის დროს იგი განადგურებული იქნა. ის ბიბლიოთეკა მთლიანად იქნა დაწვეს არაბებმა და განადგურებული იქნა ეს წიგნი. მცირედი ფრაგმენტები შემორჩა ამ წიგნებიდან, რომელიც დაცული არის დღევანდელ დღესაც. ასე რომ ამავდროულად მისი სხვა ნაშრომები, რაც არის განმარტებითი სახის სახარებისეული, განმარტებითი სახის წიგნები, ასევე წერილები და რიგებები, მისი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელსაც დღევანდელ დღესაც იყენებს ეკლესია. შრომებს ორიგენე სიმდაბლითა და იმის შეგნებით წერდა, რომ მხოლოდ ღმერთი უნათებდა მას გონებას წმინდა წერილის შესაცნობად. აი რას წერდა იგი ამბროსის, რომელმაც მოსთხოვა მას შედგომოდა ამ საქმეს და გაეკეთებინა ბიბლიის განმარტებები. შენ მიმიყვანე მე აქამდე,
მეხომ ძალიან მაშინებდა წმინდა წერილის განმარტებების კეთება. ამიტომ სწორედ შენ უნდა მიშოვდგომ ღმერთთან, როცა იგი საშინელ სამსჯავროზე განიხილავს ჩემს ცხოვრებასა და ნაწერებს. შენ უნდა მიშოვდგომო და უთხრა, როგორ მაიძულე მეტვირთა ეს ტვირთი ღვთის გარეშე არანაირი სიკეთის კეთება არ შეიძლება, განსაკუთრებით კი წმინდა წერილის განმარტება. ამიტომ კიდევ და კიდევ გემუდარები ილოცე ჩემთვის და ევედრე ღმერთს, მომცეს ძალა სწორად განმარტო წმინდა წერილი. ორიგენემ სხვა თხზულებებიც დაწერა. უძველესი მამების ვარაუდით იგი 6000-მდე ნაშრომის ავტორია. ამ თხზულებებში იგულისხმება რასაკვირველია მისი ქადაგებებიც და ეპისტოლეებიც. მან დაგვიტოვა წმინდა წერილის შესახებ წიგნები, განმარტებები. ძველი აღთქმის თითქმის ყველა წიგნზე, ახალ აღთქმაზეც, იოანეს სახარებასა და კორინთელთადმი პავლე მოციქულის პირველ ეპისტოლეზე, წიგნი ლოცვაზე, საწყისზე, მოწამეობაზე, ამბროსის მიმართ, რომელიც ეწამა მაქსიმიანეს დროს. ორიგენეს ერთ-ერთი შესანიშნავი ნაშრომია წარმართი ცელსის წინააღმდეგ დაწერილი. ცელსიას წარმართი პოეტი ჯერ კიდევ მარკუს ავრელიუსის დროს დასცინოდა და უარყოფდა ქრისტიანულ მოძღვრებას წიგნში ჭეშმარიტის სწავლება. მისი ეს ნაწარმოებები ყველაზე მეტ წინააღმდეგობას უწევდა ქრისტიანულ სწავლებას მთელი 100 წლის განმავლობაში. მაგრამ ორიგენემ დაამარცხა ისინი თავისი გამოკვლევებით და შეურყია კიდეც ავტორიტეტი ხალხში. დევნისას, რომელიც დიკიუსის დროს ხდებოდა, ორიგენე შეიპყრეს. საპყრობილეში მას აშიმშილებდნენ. ცეცხლითა და გავარვარებული რკინით აწამებდნენ იმ სიმედით, რომ იგი უარყოფდა ქრისტეს. მაგრამ ორიგენე, რომელმაც ადრეულ სიყმაწვილეშივე გამოავლინა ქრისტესადმი ძლიერი მოშურნეობა, აცხანდაზმულობაში შეუშინდა მისი სახელისთვის წამებას. მან ყველაფერი მტკიცედ გადაიტანა, უფრო მეტიც. სწორედ საპყრობილეში დაწერა მან ეპისტოლე ქრისტიანებისთვის. თუმცა ორიგენე არ აღსრულებდა მოწამეობრივად, მაგრამ ამ დევნის მან ძალიან ძიმე ფიზიკური ზეწოლა განიცადა, რამოდენიმეჯერ ციხე შეიჯდა, ამის გამო შეერყა ჯანმრთელობა, თუმცა ქრისტიანობა არ დაუტოვებია, როგორც ასე შეგნებით მას ავარყვია ქრისტიანობა. პალესტინაში ის პალესტინის ეპისკოპოსმა ისაკუთხა ეპისკოპოსად, თუმცა ალექსანდრიის ეპისკოპოსმა ეს ჩათვალა, რომ ის დარღვევა იყო, რადგან მისი ეპარქიის გარეთ მოხდა კურთხევა, მისი და ასნო მისი სასულიერო ხარისხი, რის გამოც ის დევნაში მოექცა. და აი ამ პერიოდში ჩანს, რობერტი მკვლევარი ამბობს, რომ სწორედ აი ამ პერიოდიდან დაიწყო მისი სწავლების განკითხებაც და ჩანს ზოგიერთ წერილში, რომ გარდა იმისა, რომ ესეთი ესე იგი დარღვევა იყო სჯულდებითი სახის წიგნისა, მომდევნოდ ფიქრობდა, რომ არამარტო ამის გამო მოხდა მისი დაყენება იმ პერიოდში და მიუღებლობა ალექსანდრის ეპისკოპოსის გარეთ მისი სწავლების გამოც. ასე რომ ეს ადამიანი ამ ერთდროულად არის როგორც მნიშვნელოვანი ეკლესიის ისტორიისთვის, ამავდროულად სასწავლებელიც, საფრთხილიც არის მისი შეცდომებიდან გამომდინარე. ორიგენეს სიკვდილის შემდეგ სხვადასხვა საბაბით იწყეს მისი სწავლებების დამახინჯება და თხზულებათა ნაწილი გაანადგურეს კიდეც. შემდგომშიც მისი სწავლება მე-5, მე-6 და მე-7 მსოფლიო საეკლესიო კრებებმა განიხილეს. მე-5 საეკლესიო კრებაზე იგი ანათემირებულიც კი იქნა.